გესალმებით მეგობრებო, მე ვალერი, გებრუნდებით მორიგ ვიდეოთი. დღეს ჩვენ ვითამაშებთ Hide City-ს და მადლობა რა. ერთი ხვიჩობა მეორე, ანუ მე ვიმალები რაღაცა მეძებს, ნო ხვდება. რამდენი პროცენტი მაქვს შანსი რომ მე დავიხვიჭო? კარგით. აქ ვიცი მე ძალიან მაგარი ადგილები კედელში შესასვლელები და ეგეთები მეგობრებო. ლოგინ, აი ეს ლოგინის მაპზე ვიცი ძალიან მაგარი ადგილები. აქაც აქ დაფაზე ვიცი ტელეპორტი და დაფასთან მივიდეთ ვფიქრობთ. მე მაქვს 5% რომ მე ვიყო. 5% მაქვს მეგობრებო შანსი აი დაბლა არის. იმედია მე არ ვიქნები. ერთი თამც და კიდევ კაი. და ეხლა მე თუ მომკლავენ, აღარ მექნება შანსი, ან შემიძლია თამაშიდან გავიდე, შემოვიდე და აღარ ვიყო. კარგი მეგობრებო, მე ვიცი აქ ძალიან ბევრი ადგილი, ძალიან პროობა. მაგალითად, აქ არის კარში შესასვლელი. კაი, ეხლა რა თქმა უნდა, მანდ ეხლა არ დავიმალები და გავაკეთებ ტელეპორტს დაფასთან. ან მერე ჯერ დავიმალები და სადაც იხვიჭებოდა იქ მივალ. თან ესე ძალიან დასანახი ვარ. აი მეგობრებო, იმ ყუთებშიც შეიძლება რომ დავიმალოთ. ეს ხომ ის კარებია რომ შესასვლელი არის და იცოდე, ან იმ უჯრაზე ვერ დავხტებით ხო? მაშინ მოდით სარჩზე დავხტეთ. ან მერე აი აქ ჩავხტეთ მეგობრებო, მოდით. აი აქ 100 წელი ვერ გვიპოვის. და ეხლა ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ ესე მივიდეთ რა. და ესე ვუყუროთ ეხლა სად გვეძებს. ეს ესე გვეძებს და უყუროთ მოკლავს. მე მგონი მე დამინახა. აი მეგობრებო, აი ჩემ თავს ვიპოვე ეხლა აი. და იცოდე მეგობრებო, აი ჩვენ ვართ აი ამაში, იბოთლიოდის მოთან და ჩემ თავს ვიპოვე აი იქ ახლა. ესე აი აქ რო ვარ, იცის ბიჭო, სადაც ვარ. აი აქ ვართ მეგობრებო და იცოდე გამოვჩნდე. აუ, იცის იმენა სადაც ვარ. კიდევ კაი აქ არ დავიმალე. მეგობრებო, თან ეს ცოტა ადგილებსაც გაიგებთ თქვენ. აქედან შეგიძლია დაბლა ჩახტე. ამ ადგილას მე ძალიან ბევრჯერ მოვატყუე მეგობრებო. აქედან აქ ჩახტე შეგიძლია, ძალიან ბევრჯერ მოვატყუე მეგობრებო აქ. იქ რო ვიღაცა დგას, არა, ეხა ჩემ თავთან მივა მე მგონი. ჩემ თავ უნდა რომ ეხა მე დამიჭიროს ძალით. ოხ რა, ოხ, ნუ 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 ნუ. სხვა ადგილას გადავინაცვლებით ცოტა ხანში. ადრე ორი წუთი იყო, ეხა დრო გავზარდეთ. ტელეპორტს აკეთებს. მეგობრებო, სატელეპორტს გააკეთებს, ჩვენ ჩამოვხტებით. კარგით, ჩვენი წასვლის დროა. მოდით მეგობრებო, ესე გავიქცეთ სადღაც. აი იმ. ეხლა ძალიან დაძაბული ვარ და ვერ ვლაპარაკობ მეგობრებო. აი ამ ჩიტერობა ადგილში მიწევს დამალვა. ცადე ისე რომ ვერ დამინახოს ეხლა აი ესე. ცადე შევხედოთ სად არის. აუ, ძალიან შორს არის ჩემგან, ესე პირდაპირ შეუძლია. გამარჯობა ერი როგორ ახარ, მაშინ მაგ ესე უნდა დავდგე. აი ეს კაი ადგილი არის ჩემი აზრით. აი ესეც შეგვიძლია ვუყუროთ. ვაიმე, კიდევ ტელეპორტს აკეთებს? აქედან სახტომი არის. ვაიმე. ვაიმე. ვაი თუ ეხა ჩემთან მოვა. ტელეპორტი თუ გააკეთა, ესე მეგობრებო. ჩუმად, ჩუმად, აკერივით. ვერ დამინახა? თუ მოვატყუებთ, აბა, უიმე! არა მოვკვდი ჯანდაბა რა. მაინც მომკლდა რა ხვდება სხვები სად იმალები. აუ, ორი კაცი ერთად არის. ითი კიდე ვინც ეხვიჭება იქით არის ორი კაცი. თან ერთი და იგივე სკინი რო აქვთ. ასახი არ აქვს იგივე.. აუ, ნეტა მეც მაგ და უმალ ვიყავი მართლა, ვეღარ მიპოვეთ, მაგრამ ლოგინში ისეთი ადგილები ვიცი, მაპირომა მეგობრებო ლოგინის. აქ რა უწერია? აქ გვერდზე იგივე უწერია? აი, აუ რა ლამაზი სკინი აქვს, არ დაიცადე დავსკრინო. არა, არა, რაც მინდა დავსკრინო. მოდი ითისა და ვინც ეძებს. ორი კაცი ერთადაა დამალული და რა აზრი აქვს? აი ამის სკინი უფრო ჯობია. ვაიმე დავიჯელო ეხლა ისეთი ბრმა რომ ვერ იპოვა. აჰა მეგობრებო მოვიგეთ, ანუ ამან წააგო ვინც იხუჭებოდა. ეხლა უჭველი მე ვიქნები ხო? ლოგინის მაპზე არა ოღონდ ეხლა მეგობრებო არ მინდა. რაღაცა ვიხუჭები ეხლა მაგ ადგილას არ მისწორდება რა. მოდი აბა დაველოდოთ რომელი მაპი იქნება. აუ, მანდ ვიცი ყველა შესაძლო ადგილი. 18% მაქვს რომ მე ვიყო, მე ვიქნები აზრი აღარ აქვს. ე, კიდევ მომცდა. ისევ ეს კაცია მე მგონი. კარგი, რადგან უკვე გვიპოვეს, მოდი ვინმეს წავყვეთ, არა, არ წავყვავი. მე მაინც პრობა ადგილები ვიცი აქ და კიდევ სხვას უნდა წავყვე, ეგ ღა მაკალია. ე, იდეა მაქვს. ეხლა იმედია ვიღაცების არ აქვთ დარეკილი და არ ეუბნებიან სად იმალებიან ვიღაცეები. იმიტომ რომ მე და ჩემი მეგობარი ეგრე ვიყავით. აუ, თამაშიდან გავიდა, ავტომატურად მოვიგეთ. ოთხი პლეიერი იყო? კარგი, აუ, ამას უნდა ჩემი დამატება. კარგი, დავიმატოთ კაცო. არ ვიცი რას დავაჭირე ეხლა ვერ დავინახე, მაგრამ მერე ვნახავ. აქ გთხოვ მე არ ვიყო, გთხოვ მე არ ვიყო. 27% მაქვს, არა მე ვიქნები. გთხოვ, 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 გთხოვ. გთხოვ აი ეგრე მაინც აუ რა მაგარი. გაჩვენეთ მეგობრებო ძალიან ბევრ სუპერ დუპერ შმუპერ კოპერ ადგილს. და მეგობრებო თქვენ არ დაგავიწყდეთ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. მეგობრებო, ეგ ლოგინის ადგილი მე მგონი იციან მაგათმა. ამაში შესაძლებელია, მაგრამ ამან შეიძლება ეგრევე გიპოვონ მეგობრებო. აი ლოგინზე რომ ესე ადიხართ კიბეზე, მანდ არის ბალიში. მაგრამ მანდ თუ შედიხარ არის ტელეპორტი და ტელეპორტიდან დაგინახავენ, ამიტომ ესე აი აქ უნდა მოხვიდეთ და უნდა ჩახვიდეთ და თან აქაც არის ტელეპორტი. და წარმოიდგინეთ ტელეპორტზე ნახეთ მეგობრებო, რეებს ჩავატარებ უბრალოდ. და ასევე აქაც არის ტელეპორტი ჩვენ დაბლა. აი აქ მეგობრებო ტელევიზორთან თუ ეს სხვა მაპია, არა კაცო ესაა მე მგონი. აი ეს სხვა მაპია. ჯობია აი აქ ვიყოთ დამალული ძალიან პრობა ადგილას. თამაშიდან გავიდა ეხა? აა არ გასულა. აი სად დავიმალოთ? აი აქ, ა? თან აქედან ავტომატს არ შემიძლია, უი, შემძლებია. ოპა, როგორც ჩანს თამაშიდან არ გასულა. ვნახოთ აბა სად არის. მეთქი ეგრევე ჩემ ადგილას მოდის. აუ, ამან დაგვინახა მეგობრებო. ნახე, ზუსტად იმ ადგილას მოდის. აი, ზუსტად ჩემთან მოდის. ტელეპორტს გავაკეთებ და მერე ვნახოთ როგორ პროულად ვიტროლავებთ მეგობრებო ამ ვიღაც ნუბ მაძებარზე. აუ, სად ჩამოვხტი? მოდი აი ამაში შევწრები. ოპა, აბა ეხა ვნახოთ რას იცავს. აუ, ბალიში შეასრულა. აი ეხა განახებთ რომ აი აქ ეხა რო აქ იყოს ვიღაცა. არის ვინმე ამ ბალიშში? არა. და ტელეპორტი მეგობრებო არის აი აქ. ქანდაკება რო არის ოქროსფერი და რაგბის ბურთი რო დევს, სამი ის რომ არის ოქრო. ოღონდ მაღლა რა. აუ, ისინი ნახე სად არიან. მაგრამ ჩემს თავით პროულ ადგილას არ. ე, აქ შესასვლელი ყოფილა. იქ ადგილი არ ვიცოდი მე. ნახე ბიჭო რა პრობა ადგილია. ეხა დავჯერ აზადას რომ კარადაში არიან ნახევარზე მეტნი. აუ უჯრა რო ღია უეჭველი მან ჩახტება. ტელეპორტს გააკეთებს? თუ სად მინდეს ახლა მეგობრებო, თქვენ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გააქტიურეთ ზენის ზღილაკი. 1000 ლაიქზე გამოვა შემდეგი ეპიზოდი. ნუ და მადლობა რა თქმა უნდა მეგობრებო. ეს იქნება ბოლო ხელი და დავასრულებთ ვიდეოს. მოდი ახლა ესე მეგობრებო საინტერესო არ არის. და მოდი ცოტა ვეტროლაოთ ახლა ამ გიტარა. აუ, რა ნუბი ვარ. ამ გიტარაზე ასვლა თან შესაძლებელია. აუ, გიტარიდან ამოდის, ნახე რა ნაკლია. თუ მოვა ჩავხტები. აბა ესე ვიყოთ. თუ მოხვალ ჩავხტები. რა ნუბია. აუ, ძალიან რა ნუბია. ბანანიდან ამოხვალ, კი, ძმა, ბანანიდან ამოხვალ, კი. ჯერ ის ტელეპორტი, სუპერ ტელეპორტი შკუპი რა ადგილია არ იცი. მოდი, მოდი. მაქედან ვერ ამოვა მეგობრებო, თუ ამოვა, აბა ვნახოთ აბა. თუ ისევ იმ გიტარიდან უნდა. ვერ ამოხვალ ბიჭო, ვერა, ვერა, ვერ იძა, ვერა. ა, თავი დამანება. კაი აბა. დამანებოს თავი მე კიდე ასეთ გამოსაჩენ ადგილას მეორეჯერ აღარ მივალ. აუ, სხვას მიედგა მართლა. ა, იცი ტელეპორტი როა? კაი ერთი ცოდნია. ის და გინში თუ ავიდა მე ეხლა დაბლა ჩავალ ეს. აი აქ ჩავალ, აი ამ სოროში მეგობრებო. აზრადაც არ იქნება მოსული. აი აქ ვერ მიპოვის 7 მილიარდი საუკუნე. ესე ხელი რო არ გამომიჩინეს. აუ, ტელეპორტი გააკეთა მეგონა. მე მგონი დამინახა, არა, ვერ მაინც სოროში ვერ შემოვა. მაგრამ მეგობრებო, გასაქცევი არსად გვაქვს. იმ შკაფში რატომ არ ჩადის? აი ამ ყურსასმენში შეგიძლია რომ შეხვიდე. მე მგონი იცი სადაც ვარ თუ არ იცი? აუ, აი მეგობრებო, ამ ქანდაკებასთან შეუძლია მივიდეს. უი, მოვიგეთ მეგობრებო. დღეს 10 მსურველს იყო, იმედია მოგეწონებათ ვიდეო, დაალაიქებთ, გამოიწერეთ არხს და გააქტიურეთ ზანის ზღილაკს. მე კი გემშვიდობებით, ნახვამდის.